Საგაკვეთილო პროცესში ტელეფონების გამოყენების საკითხთან დაკავშირებით განხილვები მას შემდეგ გააქტიურდა, რაც ზოგადი განათლების შესახებ დაგეგმილ რეფორმაში გარკვეული ცვლილებები დაანონსდა, მათ შორის მობილური ტელეფონების სასწავლო პროცესში გამოყენებასთან დაკავშირებითაც. კერძო სკოლების ნაწილს გარკვეული პრაქტიკა ამ მხრივ უკვე აქვთ, საჯარო სკოლებში კი ახალი სასწავლო სეზონიდან მობილურების არამიზნობრივი გამოყენება გაკვეთილებზე როგორც მოსწავლეებისთვის, ისე პედაგოგებისთვის არ იქნება შესაძლებელი. ამით მასწავლებელი ბავშვებისთვის როგორც სამინისტროში ერთ-ერთ სააგენტოს განუცხადეს მაგალითის მიმცემი გახდება. კონკრეტული ნიუანსები ახალი სასწავლო წლის წინ გახდება ცნობილი. ინფორმაციული ტექნოლოგიების ცოდნა ჩვენი მოსწავლეებისათვის ერთ-ერთი პრიორიტეტულია და მიმაჩნია რომ უნდა ფლობდნენ ამ უნარებს, მაგრამ მეორე არის ამ ტელეფონებს, იგივე სხვა მოწყობილებებს როგორ მიზნობრივად გამოიყენებენ. ამიტომაც მიმაჩნია რომ გაკვეთილზე, როდესაც არ ითხოვს საგაკვეთილო პროცესი, რაიმე ან ინფორმაციის მოძიებას, ან რამეს გამოთვლას, ვთქვათ, ისეთი რომელიც სასწავლო მიზნით არის გამოყენებული, მიმაჩნია რომ არ უნდა იყოს ტელეფონები გამოყენებული. ჩვენ სკოლაში ეს უკვე წლები არის რომ გვაქვს ეს პრაქტიკა, მოსწავლეები სკოლაში მოსვლის დროს აბარებენ ტელეფონებს კლასის ხელმძღვანელს და შემდეგ როდესაც ბრუნდებიან სახლში, მაშინ წაიღებენ თავიანთ ტელეფონს. ეს უკვე ჩამოყალიბებული პრაქტიკაა. დიახ, ჩვენთან უკვე ეს პრაქტიკად არის ქცეული და ბავშვებიც მიჩვეულები არიან, რომ საგაკვეთილო პროცესში არამიზნობრივად არ უნდა გამოიყენონ მობილური ტელეფონები, ეს მშობლებისთვისაც ცხადი არის და ამდენად თუ მშობელს აქვს რაიმე ისეთი ინფორმაცია შვილისათვის გადასაცემი, ან მისვლასთან დაკავშირებით არის ეს პრობლემა, ან რაიმე, მაშინ უკავშირდება კლასის ხელმძღვანელს და ბაწვდით ინფორმაციას მას. განხილვის საგანი გახდა ტელეფონების გამოყენების საკითხი, დემოკრატიულობის პრინციპის გათვალისწინებით მოსწავლეებს ეს უფლება არ უნდა შეეზღუდოთ, მაგრამ ჩვენ სკოლაში მოვაწესრიგეთ ეს საკითხი ისე, რომ ბავშვთა უფლებები არ იყოს დარღვეული. დღეს ახლა ყველა მიცეთ უკვე 21 საუკუნეში, რამდენად მავნეჩვევად გადაგვექცა ტელეფონზე დამოკიდებულება, რა, ინტერნეტზე დამოკიდებულება, თამაშებზე დამოკიდებულება და უკვე ეს სენი ფართოდ აღიარებულია და ამაზე ეს დავის საგანი აღარ არის. თუ ჩვენ საკვეთილო პროცესში ბავშვებს შეუზღუდავთ ტელეფონის გამოყენების უფლებას, მათი ინტერესების გათვალისწინებით, მე ამაში ვერაფერს სადაოს და საწინააღმდეგოს ვერ ხედავ. ჩვენთან არის ეს სკოლა, ეს ასე წესრიგებული, რომ მოსწავლეები სპეციალური ყუთები იყიდება, შევიძინეთ, მოსწავლის სახელი და გვარი არის ამ ყუთზე მითითებული, მათში მოათავსებს. ეს თუ ასე მოწესრიგდება ყველა სკოლაში ეს საკითხი, ისევ და ისევ მოსწავლეების ინტერესების გათვალისწინებით, ის ცოტა პერიოდი მაინც მოწყდებიან ამ თამაშს, მოწყდებიან ამ დამოკიდებულებას და ჩვენ რომ ადიქციაზე ვსაუბრობთ და ინტერნეტ დამოკიდებულებაზე ვსაუბრობთ, რაღაც კონკრეტული ნაბიჯი ექნება სკოლას გადადგმული მოსწავლეების დასახმარებლად, ამ მიმართულებით. და ეს უნდა იყოს აი ასეც თავისუფლად და ხელმისაწვდომად რა მოსწავლეებისთვის და თუ სახელმწიფო მიიღებს კანონს, ჩვენი გადასახედიდან არ უნდა იყოს ცოდი. ფიქრობ არანაირი პრობლემა არ არის იმაში, რომ სკოლაში ტელეფონები იკრიბებოდეს, პირიქით, ეს უკეთესი არის ჩემი აზრით. ჩვენ უკვე დიდი ხანია დავნერგეთ ეს წესი, ჩვენ მოსწავლეები ჩვენით ვახდეთ უკვე ორგანიზებას. ისე მოხდა, რომ საგაკვეთილო პროცესში გვჭირდება ჩვენი ტელეფონი, რა თქმა უნდა, ამას ვიყენებთ მასწავლებლის ნებართვით. რა თქმა უნდა, ცოცხალი კომუნიკაციები უფრო მნიშვნელოვანი არის. ვირტუალური კომუნიკაცია ნამდვილად ვერ მოგცემს იმდენს, რამდენსაც გვაძლევს ცოცხალი კომუნიკაცია. ჩვენ სკოლაში ტელეფონების აკრების წესი უკვე დიდი ხანია რაც დანერგილია. თავიდან ალბათ ბავშვებს გაუჭირდათ ამ წესის მიღება, მაგრამ საჭიროების გამო მიეჩვივნენ ამას, იმიტომ რომ ჩემი აზრითაც არ არის საჭირო ტელეფონის გამოყენება გაკვეთილის პროცესში, ჩვენ სკოლაში ვართ რომ ვისწავლოთ და არა ვითამაშოთ. თუ რამე სავალდებულო სიტუაციაა, ჩვენ მასწავლებელს ვეუნებით, ვისი გაკვეთილიც იმ დროს გვაქვს და ხელს გვიწყობს და მოგცემს ნებას რომ ტელეფონი გამოვიყენოთ. შეიცვალა თუ არა ევროპის სტრატეგია რუსეთთან მიმართებაში და რატომ გახდა მოსკოვთან მოლაპარაკება საჭირო. რა არის რეალობა და რა უნდა იქნეს გათვალისწინებული. რუსეთთან დიალოგის აუცილებლობის შესახებ ევროპელი ლიდერების განცხადებებთან დაკავშირებით ჩვენ ისტორიკოს შალვა თავაძის კომენტარი ჩავწერეთ. შემდეგ რაც ალიასკაზე ერთმანეთს შეხვდნენ
ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტები უკვე ევროკავშირის ქვეყნების მეთაურებიც ხშირად ალაპარაკდნენ რუსეთთან სამომავლო თანამშრომლობაზე. რამდენად მოულოდნელი იყო საზოგადოებისათვის ეს ერთი საკითხია და გარკვეული დაბნეულობაც გამოიწვია მან პოლიტიკურ სპექტრში, როგორც ევროპაში, ისე მათ შორის საქართველოშიც. მე ვფიქრობ, რომ აქ მოულოდნელი არაფერი არ ყოფილა. ეს არის ლოგიკური გაგრძელება იმ ვითარებისა, იმ პოლიტიკური სიტუაციისა, რომელიც ევროპაშია, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ტრამპმა თავისი პოზიციები დააფიქსირა ევროკავშირთან მიმართებაში და მე ამის ლოგიკურ დასკვნას მივჩერები ვარ იმ ვითარებიდანაც, რომ მხედველობაში მაქვს ზოგადად ისტორიული წარსულიც ამასთან დაკავშირებით. ძალიან ხშირად ისტორიას დღევანდელი პოლიტიკოსები უყურებენ როგორც ისტორიულ წარსულს და ჩემთვის წარსული ნამდვილად არ არის და ბევრი რამის სწავლა შეიძლება. მათ შორის მე მინდა გავიხსენო ახლა მე-18 საუკუნის ევროპის ერთ-ერთი ცნობილი პოლიტიკური ფიგურის ფრიდრიხ მეორის სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ იძულებული ვართ ვითანამშრომლოთ ამ ბარბაროსებთანო და ამ ბარბაროსებში რუსეთს გულისხმობდა აუცილებლად. შემდგომმა მოვლენებმა მე-19-მე-20 საუკუნის მსხვერპლობაში კიდევ უფრო გამიმყარა ეს აზრი, რომ მოგწონს თუ არ მოგწონს რეალობა არის რუსეთის არსებობა მსოფლიოს პოლიტიკურ უკაზე და არ გადაწყვეტილა არც ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მსოფლიო ისტორიაში აღნიშნული საუკუნეების მოსხდელობაში რუსეთთან შესაძლო თანამშრომლობის გარეშე. ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტის დროს იმ მოლაპარაკების მაგიდასთან ან იჯდა თვითონ რუსეთი, ან და რუსეთის ინტერესები იქნა ხოლმე გათვალისწინებული. იგივე მდგომარეობა არის დღეს. შეიძლება გარკვეულწილად ისტორიული ფიგურები შეიცვალენ, პოლიტიკური რუკაც სხვა არის, მაგრამ თამაშის წესები იგივე დარჩა. არავინ არ დაობს, რომ რუსეთი რომ ბოროტების იმპერია არის, რომ მისი იმპერიული პოლიტიკა გასხვავდება ზოგადად სხვა ქვეყნების იმპერიული პოლიტიკას, უფრო მაღინჯი ფორმებით ახორციელებს ამას. სხვაებიც ახორციელებენ იმპერიული პოლიტიკას, მაგრამ რუსეთი ამ მხრივ გამონაკლისი არის, არ შეედრება ხა ბრიტანული იმპერიული პოლიტიკა, ამერიკისა და ამ შემდეგ. მაგრამ ზოგადად არსებობს ეს სახელმწიფო და ამიტომ მოითხოვს თავის ადგილს. განსაკუთრებით დღეს. ამიტომ ეხლა ალბათ დღეს დავოსის მოლაპარაკებები იმართება. მე არ ვიცი რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, რა თქმა უნდა, წინასწარ არ ველოდები არც ტრამპის ხმაურიან განცხადებებს ამ შეხვედრაზე და ზოგადად ის რაც გაცხადდება არ იქნება იმდენად მნიშვნელოვანი საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანი იქნება ის ფარული მოლაპარაკებები, რომელიც კაბინეტებში გაიმართება და არა ღიად საზოგადოებისათვის. ალბათ იქ უფრო გადაწყდება ფარული მოლაპარაკებების დროს ჩვენ და სამწუხაროდ ევროპის ბედიც და ზოგადად სოფლიოში მშვიდობის საკითხიც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი დაგროვდა და ასეთ შემთხვევაში მე განსაკუთრებით მაწუხებს საქართველოს ბედიც ძალიან ბევრი საკითხები იკვეთება კავკასიაშიდაც. მე შემაშფოთა თავის დროზე ტრამპის რამდენიმე განცხადება და მათ შორის ერთ-ერთი განცხადება ასეთი იყო, რომ ბაიდენის კრიტიკა მაქვს შეხედულობაში, როცა ბაიდენს აკრიტიკებდა, რომ ბაიდენის დროს რუსეთმაო წაიღო საქართველო და უკრაინიდან ყირიმის ნახევარკუნძულს. მაშინ ამ სიტყვებს ყურადღება ბევრმა არ მიაქცია. მე მაშინ და თქვი, რომ იქნებ მეტი ყურადღება მეთქი. სამწუხაროდ დღესაც არ ვაქცევთ ყურადღებას და ქართული საზოგადოებაც მისი პოლიტიკური სპექტრიც ისევ ორი აზრის გარშემო არიან თავშეყრილები. რუსეთულობა თუ ევროპულობა. არადა დღეს სულ სხვა მსოფლიოსთან გვაქვს საქმე. სამწუხაროდ ამ ხრივ დიალოგს თვით პოლიტიკურ პარტიებშიდაც ვერ მივჩერები.